ნინოწმინდიდან რაც წამოვედი, მის მერე ისედაც შიშები და შფოთები მაქვს, ღამითაც მესიზმრება. ვფიქრობ, რომ აქაც მოვლენ. 3 წლის წინ მომხდარ ამბავს, ახლაც შიშითი ხსენებს. ნინოწმინდის პანსიონის უკვე ყოფილი აღსაზრდელი ამ დრომდე უშედეგოდ ელოდება მის დასჯას, ვინც არასრულწლოვან გოგოზე პანსიონის კედლებში სექსუალურად იძალადა. იმ დღის შემდეგ ბავშვის ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა. დამნაშავე მომხდარის დაფარვის მიზნით არასრულწლოვან წლების განმავლობაში მოკვლით ემუქრებოდა. ვინამდე ჩემზე იძალადა, ის სულ მაკითხავდა, სულ რა, ანუ რაღაც პერიოდი მაკითხავდა რა და მეუბნებოდა რომ საჩუარი გამომეტანა და ისიც მითხრა რომ საქო ყველაფერი უპირიქით ლაპარაკეო თორეო შერაც მოგიო შენ თავს დააბრალეო შეიძლება ერთ მშვენიერ დღეს აქაც მომაგნოს და მაგის შიშის მაქვს რომ დარწმუნებული ვარ რომ აქაც მოვა იმის გამო რომ სადაც ვიყავი ყველგან მოვიდა. ახლა დეტალებზე საუბარი უჭირს, თუმცა მომხდარი შაბათის ფორმულასთან საუბრისას რამდენიმე თვის წინაც გაიხსენა. ქვიყვებოდა როგორ იძალადეს მასზე 15 წლის ასაკში, ჯერ ფიზიკურად, შემდეგ კი სექსუალურად. ეს ყველაფერი პანსიონში ხდებოდა მაშინ, როდესაც აღმზრდელებიც ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ. მოტრიალი უკან და ეს ამოხდა ხელი, დაჩხუნდიო ასე ვთქვა, არის დაპარაკო ნაჯერ ჩამიტენა ვერში. შემდეგ გამოძიება სექსუალურ ძალადობაზე 2 წელია მიმდინარეობს, თუმცა დამნაშავე ამ დრომდე დაკავებული არ არის. საქმე ნინოწმინდის პანსიონის შესახებ სახალხო დამცველის ანგარიშშიც მოხდა. ძალადობის მსხვერპლმა პანსიონის დატოვების შემდეგ რამდენიმე საცხოვრებელი ადგილი გამოიცვალა, თუმცა თავს უსაფრთხოდ მაინც ვერ გრძნობს. იქ გატარებულ 10 წელზე კიდევ რამდენიმე საქმეა აღძრული, მათ შორის აღმზრდელების მხრიდან ფიზიკურ ძალადობასა და არაადამიანურ მოპყრობაზე. არც ერთ ეპიზოდში გოგონა დაზარალებულად ცნობილი არ არის. რაც უფრო დროულად დააკავებენ და რაც უფრო დროულად წავა ეს გამოძიება და დააკავებენ მას, ანუ უფრო შიშის აღარ მექნება იმის, რომ ჩვენთან მოვა და რაღაცა. ამას დამიშავებს. ძალიან ბევრ გამოძიება მინახია ჩემზე უარესებს და დროულად დამთავრებულა. და ჩემი ძალიან გაწელეს და ძალიან უსამართლოდ იქცევიან იმის გამო, რომ ყველა წელავენ. საგამოძიება პროცესი საკმაოდ გაჭანურებული არის. რამდენიმე ჯერ მოგვიხდა მიმართვა იმისთვის, რომ გამოკითხვა ჩატარებულიყო სხვადასხვა საპროცესო მოქმედება და ჯერჯერობით სამცხეროდ ვინაიდან არ გვაქვს დაზარალებული სტატუსი უშუალოდ საქმის მასალებზეც არ გვაქვს ცნობა და არ ვიცი ზუსტად რა სახის საგამოძიება და საპროცესო მოქმედებებს ატარებს საგამოძიება და როგორია მათი რეზულტატი. სახალხო დამცველის დასკვნაში არასრულწლოვანზე სექსუალურ ძალადობასთან ერთად საუბარია სისხლის სამართლის სხვა საქმეებზეც. ომბუდსმენი გამოძიების უმოქმედობასა და არასრულწლოვნების კანონდარღვევით გამოკითხვაზე მიუთითებს. დოკუმენტის ყველაზე მძიმე ნაწილი კი არასრულწლოვნების მიმართ ღირსების შემლახავი, დამამცირებელი მოპყრობის ფაქტებს ასახავს. ანგარიში პირდაპირ წერია, რომ ეს ყველაფერი წამებასთან და არაადამიანურ მოპყრობასთანაა გათანაბრებული. ერთ-ერთმა აღმზრდელმა ბავშვს ენა გამოაყოფინა და თმის სახვევი სავარცხელი დაა. აღმზრდელმა აიძულა ამდგარიყვნენ, აეღოთ ლეიბები და დაწოლილიყვნენ საწოლის ფიცარზე და ლეიბები ზედ დაეფარებინა. აღმზრდელებს მიმართავდნენ სიტყვებით: საქონელი ქუჩიდან მოთრეული, დედისგან მიტოვებული. აღმზრდელმა ბავშვს ჩაი დაასხა თავზე და მერე დაბანაუკრა. არასრულწლოვნებმა ისაუბრეს სკამის ფეხის თავში დარტყმის, ცივი ატაკზე დაყენების შემთხვევების შესახებაც. ამ ბავშვებს აქვთ ძალადობრივი ტრავმული გამოცდილებები და ისინი საჭიროებენ სხვა ტიპის ზრუნვას, ინდივიდუალურ მიდგომას და შესაბამისად მხოლოდ რიგი საკითხების მოგვარებით ეს პრობლემა ვერ გადაიჭრება, ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს დაწესებულება დროულად დატოვოს ყველა არასრულწლოვანი. და ჩვენ ძალიან კარგად დავინახეთ ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონის მაგალითზე, თუ როგორი სუსტია ბავშვზე დაცვისა და ბავშვზე ზრუნვის სისტემა საქართველოში. სახელმწიფო უწყებებს შორის არ არსებობს კოორდინაციის ეფექტიანი მექანიზმი. საფხულის ხმაურიანი მოვლენების შემდეგ ნინოწმინდის პანსიონი ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის ისევ დახურულ უწყებად რჩება. რა შეიცვალა, როგორ ექცევიან ბავშვებს? ამ კითხვებზე პასუხის გაცემა გალავანს მიღმა ისევ არავის სურს. არ შეგვიშვეს, თუმცა ახლაც ისევე დაგხვდნენ როგორც თვეების წინ. მინუს 14 გრადუსში გაყინულ ეზოში ჭიშკართან აღსაზრდელები გამოუშვეს, აღმზრდელებმა კი არასრულწლოვნების პირით შემოგვითვალეს პასუხი და შენობაში სითბოში იმალებოდნენ. თქვენი აღმზრდელი სად არის ბავშვებო?
კარგად გექცევიან? როგორ? როგორ? ფიზიკურად ხომ არ გეხებიან? როგორ? თქვენ მაღზდელმა იცის ახლა რომ ელაპარაკებით? შივო ბრატან. რო ძალადობდნენ ფიზიკურად, ესეთი რაღაცა. ძალადობდნენ. არ ძალადობდნენ. ასე ის ხომ აი. თვითონ ბავშვები წვებიან ამ ყველაფერს, რა აქ ძალადობდნენ. ძველი აღზდელები დარჩნენ აქ? არა, შეიცვალა. სოციალური მუშაკი რამდენად ხშირად მოდის? ხოლმე სამდღეში შეიცვლებიან. ფსიქოლოგი დადის ხოლმე? დასაჭმელა ბავშვი. ყველაფერია საერთოდ, სახლში არ ექნება ძალადობა. ანუ ადრე როგორც ჰქონდათ ისე აღარ. იმაზე უკეთესად, ანაზერაცი იყო შვიდი. არა, ადრე იყო პრობლემები ბატონო და ამის ბევრი მოწმე არსებობს. ბავშვებს ცემდნენ, აქ გაუპატიურების ხარჯი იყო არასრულწლოვნის. რას ლაპარაკობთ? შაბათის ფორმულას ზარებს და შეტყობინებებს არც პანსიონის ახალი ხელმძღვანელი, მეუფე იაკობი პასუხობს. ნინოწმინდის პანსიონში 15 აღსაზრდელი დარჩა. ბავშვების უმეტესობამ ტერიტორია სექტემბერში მას შემდეგ დატოვა, რაც ხმაურიანი მოვლენების შემდეგ პანსიონის დირექტორი შეიცვალა და სასამართლომ არასრულწლოვნების ალტერნატიულ საცხოვრებელში გადაყვანის გადაწყვეტილება მიიღო. ერთ-ერთი ასეთია ნანა მანჯავიძე. ანუ საჭმლის გამოტოვება იყო, ჯოხის ცემა იყო უშუალოდ და ნუ თმებში პეტაგნა ხოლმე რა. ჯოხის დარტყმა უფრო ყველაზე ცუდი იყო ჩემთვის. ანუ ძნელად დასამახსოვრებელი მაგრამ მშრომობ იმისთვის რომ კარგი მომავალი მქონდეს. და ცოტა არ იყოს ცვლილებები კარგია ცხოვრებაში. ცუდ მოგონებებზე არ ვფიქრობ, იმიტომ რომ ახლა მინდა რომ ვისწავლო მხოლოდ და კარგზე ვფიქრო. დაახწევენ თუ არა თავს ნინოწმინდის პანსიონს იქ დარჩენილი აღსაზრდელები, ჯერ კიდევ უცნობია. სახალხო დამცველი დაუყოვნებლივი ითხოვს მათ გადაყვანას ოჯახებში ან მასთან მიახლოებულ დაწესებულებებში. მთავარ რეკომენდაციებს შორისაა მოზარდებისთვის აუცილებელი ფსიქოლოგიური დახმარების აღმოჩენა და გაჭიანურებული, არაეფექტური გამოძიების ბოლომდე მიყვანა.